თქვენთან ვარ მე TSL Gamer და ამ ვიდეოში გიღებთ ისევ და ისევ მორიგ ვიდეოს Brawl Stars-ზე და თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გაუზიარეთ ეს ვიდეო მეგობრებს და აბა ჰე და აბა ხო შევიდგეთ ვიდეოს. და ხო, როგორც ხვდებით, დავაგდეთ მისტერ პი. გავკლიკოთ, მოიცეთ აბა თუ შემოვა და მეორე აქაუნტზე დავაგდე კარგი, მიტიკალი კიდევ ერთი მეორე აქაუნტი. 6700 ასე ვარ. 21 ბრავლერი მყავს და დავაგდე what the hell? მორტი. ძალიან მაგარი ბრავლერი არის მეგობრებო, ცოტა ბევრს არ აყავს, მაგრამ მაინც რა power 4-ზე მყავს რა და ეს power 2-ზე. და მოდი ვითამაშოთ showdown. ჰეი. ხო, კაი, მოდი გავაგდოთ. და ხო, მეგობრებო, მინდა რომ ახლა შევასრულო ჩელენჯი. და ძალიან კარგი ჩელენჯი იქნება ჩემი აზრით, ჯერ ვინმეს არ გადავუღია ესა. და რავი რა, ისე მეგობრებო, ესენი უნდა შევიცვალოთ და ისე უნდა ვითამაშოთ. ძალიან მაგარი იქნება მე მგონი. და დამიფასეთ რა როგორი იქნება მეგობრებო. აუ ეს მაინც მიწვივს. ხო, კაი, და ეს ვიდეო თუ ამაცხა ლაიქს, ეგ მომავალ შემდეგი ეპიზოდი. მოდი ამით არ მისტერ არ ვითამაშებ. ვითამაშებთ შელით. თუ მოდი ბროქით ვითამაშებ რა. ჯობს. აუ, დუო შოუდაუნია. დუო არა, სოლო. და ხო, რა, აქეთ იქნება მარჯვენა მხარეს იქნება სიარული, მარცხენა მხარეს სროლა. და იმედია ნახავთ რა, როგორ ვითამაშებთ, მაგრამ მე მგონია რომ ვერ მოვიგებთ და ხო მეგობრებო, ტოპ 3-იც კარგი იქნება. What the hell? What the fuck you? Fuck. არა, ცოტა HP დავტოვეთ. არა, ასე ვერ თამაშობ, მაგრამ არა უშავს, ჩელენჯი თუ არ ჩელენჯი უნდა იყოს და რა თქმა უნდა უნდა შევასრულოთ. და თუ გივართ ტოპ ერთზე უფრო უკეთესი იქნება. და ასეთი ჩელენჯი საქართველოში ან სადმე მიგენში არ გადაუღიათ სხვა ქვეყნებში ვინმეს ვაფშე. ოპა, გამოვეცალოთ კოლტს, ვესროლოთ ერთი, ვესროლოთ ორი, მაგრამ ვერ გავარტყით. აუ, შენი გამირბის მეგობრებო რა. მარცხენად ვერ ვიმორჩილებ, ასე ვთქვათ. და ხო, როგორ მოგეწონათ ეს ჩელენჯი, ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი იქნება. What the hell? თან ძალიან ძნელი და თუ გინდათ თქვენც გადაიღეთ ესეთი ჩელენჯი და გამომიგზავნეთ მეგობრებო ვიდეო, ასე ვთქვათ. ჰე, რა გავაკეთე, არ ვიცი, მაგრამ აზრი არ ქონდა მაინც, რობოტი მომზევდა და მას ვერ გავაქცეოდით ტოპ 3-ში, მაინც გავედით და კიდევ მოდი ვითამაშოთ. და ხო, დიდ აკაუნტზე ვაგროვებ, ბიგ აკაუნტზე, what the fuck? Big account-ზე ვაგროვებ მეგობრებო ჩესტებს, უკვე 6 ჩესტი მაქვს. მაგრამ ამაზე ამჯერად არ ვაგროვებ, რატომღაც არ ვიცი. და ხო, რაღაც მივეთვიე, მე მგონი ასე ვთქვათ. მალე, მალე ამევსვენ, მალე, მალე. მალე, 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 მალე. აჰა, იქეთ ბიბი არის და სამი power cube აქვს. ჩვენ ორი power cube გვაქვს, რაც ისე თუ ასე კარგია. იქეთ ვისროლოთ. What the hell? არა, აქ აზრი არ აქვს, უნდა წავიდეთ. ო, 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 ბიბის გავანადგურეთ. Nice მეგობრებო. Nice, nice. კარგი. მაგრამ ამჯერად ვერ გავანადგურეთ ვერავინ. ჯერჯერობით. თუ ვერა, ვერასდროს. აქ შევიდე თვითონ? არა. რა გავაკეთე? აი სად დავერხა? მოდი შემევს და წავედით. წონაში მოვიკლეთ თავი. და ხო რა. და თუ მოგიძებნათ აუცილებლად დაალაიქეთ ჩემი დიდი თხოვნა ეს ვიდეო ავიყვანოთ ყველა ისეთ ჩვენ კი ავიდეთ 50 გამომწერზე. ძალიან კარგი იქნება და თქვენთვისაც, იმიტომ რომ გათამაშება მიქნება 50 გამომწერზე პიარის. არც ისე ცოცხალი არხი მაქვს, მაგრამ რავი რა, რასაც ვაკეთებ, შევძლებ და მანამდე რავი რა. 50 გამომწერებზე ჯერ 23 გამომწერი გამაკლია და იმედია მალე ვართ. აუ ეს სულ სიარული მგონია. არა, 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 ვერ მივხვდი რამე. მოდი გავიგებ კიდე. მოდი ორი წუთით გამოვალ. What the hell? 5000? კაი იყოს. მოიცა, სხვა რო ავიღო რამე, არა. მოდი მაგალითად ავიღოთ ფენი, არა, არა. აქ ბარლი. მოდი ავიღოთ ბული. კარგი ბრავლერია ბული. და ხო თამაში ჯერ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მაქვს, ეგეც ბარლი. არა, რა ის ბარლი. მე მგონი ხო არ ვიცი. და რავი, ბული ძალიან კარგი ბროლერი არის ჩემი აზრით და ყოველთვის მიშლება და მიჩვევა უნდა ჯერ, მაგრამ ჩვენ ჩელენჯს ვასრულებთ, ასე ხო არ უნდა ვითამაშოთ მთელი ცხოვრების მანძილზე და აგერ ერთი პენით გავანადგურეთ, რა თქმა უნდა. ისე რომ ორი კარგი დემეიჯი მიგვაყენა, ასე ვთქვათ და ეს გაგვანადგურებს, ვიცოდი. თასებზე არ მაქვს პრობლემა, მაინც ავიმატებთ ისევ. იმედია კარგი ვიდეო გამოვა და ასე რა. შემდეგ ვიდეოს ვიდრე 9 ლაიქი დაიმახსოვრეთ. და subscribe-ს მიაჭირეთ ქვევით, ახლა დაასტოპეთ ვიდეოს, და მე თორე ქიბებს ავიღებ და ჩადეთ ქვევით, დააჭირეთ subscribe-ს და გააქტიურეთ ზარი. ყველას. აა, მესრული, არ მესრული. კარგი ბრო, საღოლ კარგი სუპერი არ იყო. რა ვთქვი? კარგი, ხუთი power cube გვაქვს და იქეთ ტყუდება ერთი power cube, ერთი ყუთი ზონით, რაც კარგია, ექვსი power cube ესეც, რობოტი მისწევს, ბოტი მისდევს მეგობრებო როზას, როგორც დავინახე და აგერ ეს როზა დასრულდა მისი სიცოცხლე და აგერ კარლის სიცოცხლეც აქ დასრულდება, როგორც ვატყობ, ახლა აქ დავარტყავ კროკს და ავიღებ ჩვენ power cubes ორი და აგერ 11 power cube-დან. მოდი ახლა გავანადგუროთ ეს და ავიღებთ სამ power cubes, რაც ძალიან კარგია და მაქვს 14 power cube-ი, რაც ძალიან შესანიშნავია და ასე თუ მივეჩვიე, მე სულ ასე ვითამაშებ. აბა კარგად. ჰე რა მეთოდები შენ პროსტა ხო აზე არა ხარ. და როგორც იქნა გავედით პირველ ადგილზე მეგობრებო, ეს ჩემთვის ძალიან დიდია და დიდი არ ვიცი რა არის ძალიან დიდი. Nice, nice. Very nice. აუ, არაფერი, მე გადავედი. და ხო 4500 ვარ მეგობრებო. და რავი რა ჯერ 9 წუთია გასული და 11 წუთსა და 36 წამი. ხო, 11 წუთსა 11 საათსა და 36 წუთზე დავიწყებ ვიდეოს გადაღება. და ახლა კი არის 11 წუთი და 46 წუთი. 11 საათი და 56 46. What the hell დაბნეული ვარ. მოდი იქეთ ჯენი მოვკლათ. ჯენი რა წერია? მგონი კარლი არის რა. სახელად ჯენი მოვიყვეთ, ანუ მასე ვთქვათ. აუ რა ვთქვი? კაი, აბა კარგად, ბრო. აბა კარგად. აი, უ აბა კარგად! ჰო ჰო ჰო. აუ მაგიც რო გაგანადგურებ, ძალიან კარგი იქნება. მაგრამ ვერა მაგიც კარგია, იმიტომ რომ კიუბებს 2500 3200 და ბოლო უძლიერესი ბროლერი არის ჩემი აზრით, რომ ახლოში ყველაზე უძლიერესი ბროლერი არის ბული, მე მგონი. და ახლა იმედია პირველ ადგილზე გავედი, გავდივართ, What the heck? გავალთ. ე, სად შევედი ვაფშე, მასზე არ ვიყავი და 10 ფაგვი მაქვს მე და აქ არის ბო, მოდი ეს მინები გავააქტიუროთ, რადგან შემდეგში ეს 3, 4, 5, 6, ანუ იმას ერთად მას მოიცავ. აბა რა ბრო. აბა კარგად ბრო. აბა კარგად. What the hell? 1700 და იმას ვაკლებდი მე მგონი რომ ნაის მეგობრებო და 13 გავაკეთებ და იმას 7 და თუ მოვკლავ კარგად იქნება ჩემი საქმე. მოდი ახლა ჩვენ თუ ავავსებთ. აბა კარგად მეგობარო, აბა კარგად. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე. აბა კარგად. ჰა yeah boys. აი, ეგეთ პირველ ადგილზე და ხო. ესე ჩვენი საბოლოო მატჩი ვიდეოსთვის. და იმედია ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა და უაზრო არ არის. ჩემი აზრით რომ კარგი არის. რატომღაც გული მიგრძნობს, იმიტომ რომ ტოპ 1-ზე გავედი ორჯერ და ტოპ 3-ზე ერთხელ, მე მგონი. და რაც ძალიან კარგი არის. და თუ მოვკვდით ახლა, ძალიან ცუდი იქნება. მაგრამ რა გნდათ ასეთი კონტროლებით შესვლილი ძალიან კარგად ვთამაშობ, მე მგონი. ბულით ოღონდ. ეს სხვა ბროლერით არ ვიცი. მადლობა ბრო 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 ბრო. ოპა კარგად. რა გავაკეთე? ამას ვერ დავეტევით ჩვენ და იმედია ახლა მინებს არ გადმოვაქცევს, იქეთ კარლი. იფაითეთ ბიჭებო, მიდით რა. მხოლოდ ერთხელ დაგჩენიათ რომ იფაითოთ. ჩემთან ფაითი არავის გინდათ? მოდით, ბოკო, ბოკო, მოდით. შენ უეჭველი მომკლავ. არა ბიჭო, არა, არა. შენ მომკლა მე, ბიჭო, ცოცხალი აღარ ვიქნები. კარგად. What the heck? What the heck? ძალიან კიდევ ვა! დავტყდით. თა დატრიალებდი, არ ტრიალდები? აბა კარგად! ბიპ ბიპ. გზად შემოხვდა ელია, გაუგველდა ელიას. უი რა უზელია. ე. და ხო, ახლა გავალთო ვნახავთ რამდენი თასი მოვიმატეთ სულ. და გავედით ტოპ 4-ზე. 16 თასი. მრავი რა წავა. სულ არა მაგალითად წაღარ გამოვედი, მაგრამ რავი რა. და ხო, დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. და რავი, შემდეგი ვიდეო გამოვა 9 ლაიქზე. და ვფიქრობ, რომ კარგი ვიდეო გამოვიდა. თუ გადაიღებთ ესეთ ჩელენჯს, დამიწერეთ კომენტარებში და ჩააგდეთ ის ვიდეო, რომელიც გადაიღეთ და რავი რა, ნახვამდის, აბა ჰე და აბა ჰო. Yeah boys..